ძალიან მოტივირებული ვარ იმისთვის რომ მომავალი ტურები, ლაივები უფრო მეტად და შემართებით ვიცე მოტივაცია მაქვს რა თქმა უნდა დიდებული თუმცა მაგარი. ძირი თესვები ჩემი აფხაზეთიდან არის და მე მთელი ბავშვობა ზაფხული გამიტარები აფხაზეთში. არანაკლებად მიყვარს თაურობა და რაღაცნაირად ეს ის მოტივაციას ვაძლევს რომ ჩემი თესვის რაღაც აფხაზეთის ცეკვა ვიცეკო აფხაზური და რაღაცნაირად ისე მინდა ვიცეკო რომ რომელი მე აფხაზ თუნდაც ორს ან სამ აფხაზ მოჩამჩირე იქნება სოხუმი გალი თუ არა უშნობა გაგრა თუ სურვილი გაუჩნდება რომ მოდი მე ახლა არავინ არ დაკოს მან ცოტა როგორი ამბავი იცი საქვეყნო შეიძლება ვერ გამოამჩაოს აფხაზმა მაგრამ ტელეფონით გავიდეს და დაამესიჯოს რა დაამესიჯოს მე ბედნიერი ვიქნები თუნდაც ერთი აფხაზი ჩემი ცეკვის შემდეგ თუ ერთ ასეულს გამოვიჩინო ჩემს გულ შემატკივარს რას ვეთქოდი იცი აი მინდა რაღაცნაირად აი რაც ცხოვრებაში კი არა რეა რეალობაში არ ხდება ისეთი რამე დამემართოს ეს ხელები მინდა ძალიან გამეზარდოს ორივე და ეს შემოვახვიო ყველას და ყველა ჩავიტრა გულში აი მე მეუხერხულება ხოლმე მართლა სწორად გამიგე მე ბედნიერი მე იმიტომ ვარ ბედნიერი 50 თეთრი 100 ლარი 1000 ეს ერთი და იგივე ფასიზა არის ჩემთვის იმიტომ რომ ეს ადამიანები ამას ერთი გაგებით ერთი გულით ერთი თანადგომით ერთი ჟილით აკეთებენ და მე უნდა გავამართო ჩემთვის არ არის თავარი ინტერაქტივი თუ თავარი როგორ არ არის მაგრამ ინტერაქტივს თუ მიხვება ის ამბავი რომ ის ფულებიც და ჟურისა რაღაცა მოწონება ასე ყველაფერი გახდა ჯანოს მხარს ძალიან დიდი იმედი გვაქვს ალბათ ყველამ ვიცით როგორი ნიჭიერი ადამიანია და მისმა ნიჭმა უნდა გაიმარჯოს აუცილებლად რეალურად
ჩვენი ჯანო არის ერთ-ერთი ყველაზე თვალსაჩინო მონაწილე პროექტში და ფოტოს თეატრი ძალიან დიდი მეწამყარებს ის გახდება გამარჯვებული ამ პროექტის და შესაბამისად ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ თეატრიც და ქალაქიც დაუჭიროთ მხარ ჯანოს და მოუწოდებ ამას ყველა ჩვენს თანამოქალაქეს დაუმსჯოს ჯანოს. ქალაქ ფოთის ვალერიან გუნიას სახელობის სახელმწიფო დრამატული პროფესიული თეატრი მხარდაჭერას უცხადებს ჯანო იზორიას, რომლის SMS ნომერია 85 325.